პოლიტიკაში შემოსვლის შემდეგ ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი ჯამში უკვე 150 მილიონ ლარზე მეტი დაჯარიმდა. მასთან დაკავშირებული კომპანიების ჯარიმები კი ასევე ათეულობით მილიონ ლარს შეადგენს. როგორც ადვოკატი შალვა თადუმაძე პრესაჯისთან საუბარში აცხადებს, დღეის მდგომარეობით პერსონალურად ბიძინა ივანიშვილი პირველ ჯერზე 2 მილიონ 726 000 ლარითაა დაჯარიმებული. დღეს კი მას 158 მილიონიანი ჯარიმა დაეკისრა. ადვოკატები აცხადებენ, რომ ივანიშვილი ფულის გადახდას არაპირებს და სასამართლოს გადაწყვეტილებას გაასაჩივრებენ. ივანიშვილისა და მასთან ასოცირებული კომპანიების დაჯარიმების სერია მიმდინარე წლის თებერვლიდან დაიწყო, როდესაც კონტროლის პალატამ ქართული ოცნება 1.3 მილიონ ლარით ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელი ნუგზარ ხუციშვილი და ქართულ მშენებელი 200 000 ლარით დააჯარიმა. 12 მარტს ჯარიმა შეეხო ქართულ ბანკს, ის 822 040 ლარით დააჯარიმეს. სამი დღის შემდეგ ქართული ოცნებისთვის განხორციელებული უკანონო შემოწირულობის გამო 1.5 მილიონით დააჯარიმდა ელიტა ბურჯი. 20 მაის კონტროლის პალატამ უკანონო პოლიტიკური დაფინანსების ფაქტთან დაკავშირებით დააჯარიმა ივანიშვილი 2.725.000 ლარით კახარჯული თანხის 10 მაგი ოდენობით. კომპანიების მთლიანი ჯარიმების რაოდენობის შესახებ ინფორმაციას ბიძინა ივანიშვილის პრესამსახურში არ ფლობენ. ზუსტი ციფრი არც ადვოკატებმა იციან.